პროექტი ქართული ბიზნესი ახლოს ევროპასთან სათამაშოების და საბავშვო ტანსაცმლის მწარმოებელი ბიზნეს კომპანიებისთვის ტექნიკური დახმარების კონკურსს აცხადებს პროექტის ფარგლებში. Ამ სექტორში მომუშავე მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს ტექნიკური დახმარებაზე განაცხადების შეტანა 29 აპრილიდან 15 მაისამდე შეეძლებათ. უკვე შეუძლიათ შერჩეულ კომპანიებს საშუალება ექნებათ მიიღონ მათ საჭიროებებზე მორგებული მცირე ფინანსური მხარდაჭერა, რომელიც კომპანიების საექსპორტო პოტენციალის განვითარებას მოხმარდება. მათ შორის სტუმრებთან ერთად ვაგრძელებთ თემაზე საუბარს ნიკა მამუკელაშვილი, აწარმოების საქართველოს ექსპორტის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ირინა გურული, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის დირექტორის მოადგილე გვერდებიან პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით. ქალბატონერიდან თქვენთან მინდა დავიწყო საუბარი, ვის უკვე გუშინ დაიწყო პროექტში განაცხადების შემოტანა, ვის შეუძლია პროექტში მონაწილეობის მიღება, სექტორები გასაგებია, რომელიც არის, მაგრამ რა ტიპის, ასე ვთქვათ, კომპანიებს შეუძლიათ, რა პრეფერენციებს მიიღებენ, რა დახმარებაზეა საუბარი და რა მოცულობაზე. შვედეთის მთავრობის მხარდაჭერით PRC აწარმოე საქართველოს სააგენტოსთან თანამშრომლობით ახორციელებს, უკვე ნახევარი ეს პროექტი მიმდინარეობს და ამჯერად ორი ახალი ბიზნესის შესაძლებლობებს წარმოადგენენ კონკურსის ფარგლებში განაცხადები ტექნიკური დახმარების მისაღებად. ეს არის სათამაშოების სექტორში და საბავშვო ტანსაცმლის მწარმოების სექტორში მოღვაწე მცირე და საშუალო ზომის კომპანიები. მათ ექნებათ შესაძლებლობა, რომ 15,000 ლარის ფარგლებში მოითხოვონ ტექნიკური მხარდაჭერის კომპონენტის თანხა, აქედან 30%-იანი თანადაფინანსება არის მათი თვალისწინებული. ეს თანხა შესაძლებელია, რომ გამოყენებული იყოს ტექნიკურ გადაიარაღებაში ან ნებისმიერი ტიპის შენაძენში, რომელიც დაეხმარება მათ განვითარდნენ საექსპორტო პოტენციალი კიდევ უფრო მეტად განივითარონ. პროექტ ფარგლებში დავარაუდებია ინტერნაციონალიზაციის შესაძლებლობების ზრდა, რომ მიეცეთ უფრო მეტი საშუალება ევროპულ ბაზარზე გაიტანონ საკუთარი პროდუქცია. შესაბამისად, დახმარების თანხა შესაძლებელია, რომ გამოყენებული იყოს ისეთი საქმიანობებისთვის, რომელიც მათ დაეხმარება ევროპული სტანდარტების დაკმაყოფილებაში. ქალბატონო, კრიტერიუმები რა არის ჯამურად, თქო, რამდენი ბიუჯეტი, რამდენ მცირე და საშუალო მეწარმეს შეგიძლიათ, რომ ტექნიკური დახმარების კომპონენტში გაუწიოთ მხარდაჭერა? 40-მდე კომპანია შეგვიძლია, რომ დავეხმაროთ ამ ეტაპზე. კრიტერიუმები საკმაოდ მარტივი არის. უნდა იყოს აუცილებლად მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენელი, ფუნქციონირებდეს, მოღვაწეობდეს, იყოს თავად მწარმოებელი, კლიანი გამოცხადების და ყავდეს მინიმუმ 2 დასაქმებული თანამშრომელი. ესეთი მიენიჭება ისეთ კომპანიებს, რომელთაც ჰქონიათ ექსპორტ გამოცდილება, საერთაშორისო გამოცდილებაში მონაწილეობის მიღების გამოცდილება. ბატონო ნიკა, თქვენთან ასე ვთქვათ, ასეთ შეკითხვა, ეხა გარკვეული მიზეზების გამო საერთაშორისო გამოფენები აღარ იმართება, თუმცა აწარმოე საქართველოში აქტიურად იღებდა გამოფენებში მონაწილეობას, მათ შორის იყო სხვადასხვა სექტორების წარმოდგენილი, სათამაშოები და ბავშვის ტანსაცმლის წარმოება, იყო თუ არა გამოფენებში ბოლო დროს აქტიური, მე მახსოვს რამდენიმე გამოფენაში, რომლებშიც იყვნენ ასეთი კომპანიები ჩართულები, ანუ აქედან გამომდინარე შეირჩა თუ არა მათ შორის აწარმოეს ჩართულობით ეს სექტორები. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო შვედეთის მთავრობას, ასევე ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრს, რომელიც აწარმოებს საქართველოში სააგენტოსთან ერთად ახორციელებს პროექტს ქართული ბიზნესი ახლოს ევროპასთან. ეს ნამდვილად არის ძალიან საჭირო და ძალიან დროული პროექტი, ერთის მხრივ სერვისების ინტერნაციონალიზაციის ხელშეწყობის მიზნით და მეორეს მხრივ იმ სექტორების განვითარებისთვის, რომელიც იდენტიფიცირებაც ახლო წარსულში განხორციელდა და დღეს ჩვენ უკვე მათ საგრანტო კომპონენტით ვეხმარებით. რაც შეეხება საერთაშორისო გამოფენებს, დიახ, ის ნამდვილად დროებით გადადებულია, რიგი მათი ნაწილი გაუქმებულია, თუმცა აწარმოებს საქართველოში სააგენტოს ორგანიზებით და თანადაფინანსებით, როგორც ბავშვის ტანსაცმლის მწარმოებელი კომპანიები, ასევე სათამაშოების მწარმოებელი კომპანიები მონაწილეობას იღებდნენ საერთაშორისო გამოფენებში. მათ შორის ჩვენ წელს 2 საერთაშორისო გამოფენაში მივიღეთ მონაწილეობა პარიზსა და ფლორენციაში, Pit Imagine, Bimbo და Playtime Paris, სადაც ჯამურად 6
ქართული ბავშვის ტანსაცმლის მწარმოებელი კომპანია იყო ბატონიკა, ჯამში თქვა რამდენი მწარმოებელი ყავს ისეთი ამ მიმართულებით ბავშვის ტანსაცმლის და სათამაშოების, რომლებსაც აქვს საექსპორტო პოტენციალი, აწარმოეს ბენეფიციარებს გულისხმობენ? დიახ, ესე იგი, სათამაშოების სექტორში ჩვენ გვყავს დაახლოებით 35 კომპანია ბაზაში, მათგან ყველაზე ვერ ვიტყვით, რომ მათ აქვს საექსპორტო პოტენციალი, თუმცა ზოგი უფრო მზადაა, ზოგი ნაკლებად მზად და ეს საგრანტო კომპონენტი მათ დაეხმარებათ ამ მოძლიერებაში. თავარი გამოწვევა ეს იყო მანქანა დანადგარების არ ქონა. ჩვენ მონაწილეობა მივიღეთ სათამაშოების ყველაზე დიდ პრესტიჟულ და მასშტაბურ საერთაშორისო გამოფენაში შპილვარენმესზე, რომელიც სტარდება ნიურნბერგში და იქ ჩვენ მივიღეთ ასევე შეკვეთები. თუმცა პრობლემა არის ის, რომ ვერ ხდება სტანდარტიზაცია, ანუ ერთი და იგივე ხარისხის, ერთი და იგივე ზომის, ფერის და ასე შემდეგ სათამაშოს წარმოება გამომდინარე იქიდან, რომ ქართულ კომპანიებს არ აქვს მანქანა დანადგარები, რომლის მიხედვითაც მაგალითად კომპანიები შეძლებდნენ ერთი და იგივე ხარისხის პროდუქტის წარმოება. ზუსტად ეს საგრანტო კომპონენტი დაეხმარებათ მათ, რომ შეიძინონ ის აუცილებელი დანადგარები, რომელიც ხელს შეუწყობს სისტემატიზაციას. კალბოტნერინა, კიდევ თქვათ, გარდა იმისა, რომ დანადგარები არის ძალიან მნიშვნელოვანი თქო წარმოების ხაზის აწყობაში, კი ერთი ნაწილია, როდესაც ბავშვ სათამაშოებს ეხება საქმე, თქვათ, ევროპულ ბაზარზე მის შეტანა სპეციალური სერტიფიკატების და შემოწმების გარეშე არის შეუძლებელი. აქედან გამომდინარე, შეუძლია თუ არა ეს დაფინანსება გამოიყენონ იმაში, რომ გაიარონ სერტიფიცირება ან ნაწილობრივ დაეხმაროს ამ სერტიფიცირების გავლაში კომპანიებს აღნიშნული კომპონენტი. რა თქმა უნდა, ვაძლევთ არჩევანს, რომ აირჩიონ ნებისმიერი ტიპის მხარდაჭერა, რომელიც ჭირდებათ, ეს შეიძლება იყოს გამოფენებში მონაწილეობა, ასევე პროექტის ფარგლებში იმება გარდა მხარდაჭერის კომპონენტის სასწავლო ტიპის ღონისძიებები, მაგალითად ეს არის ტრენინგები, მასტერკლასები, ასევე სასწავლო ვიზიტი შვედეთში, სადაც შესაძლებელი იქნება, რომ უფრო ახლოს გაეცნონ კომპანიები ევროპულ გამოცდილებას და ევროპულ ტენდენციას ამ სექტორში არის ამ ეტაპზე აქტუალური. ეს დაეხმარება მათ, რომ თავიანთი წარმოება მოაქციონ იმ სტანდარტებში და დააკმაყოფილონ მოთხოვნები და ეტაპები, რომელიც თან ახლავს ბაზარზე ექსპორტო ტიპის საქმიანობას. კი ბატონო, თქვენ გამინდა მოვისმინო ინფორმაცია, კალბოტნერინა, რატომ შეირჩა ეს სექტორები შვედეთის მთავრობის ჩართულობით, ანუ რატომ სათამაშოების წარმოება და ბავშვი ტანსაცმელი ევროპის მიმართულებით რა ტიპის პოტენციალი აქვს ასეთ კომპანიებს? მოგახსენებათ, თავდაპირველ ეტაპზე სამ სექტორზე, მომსახურების სექტორზე ჰქონდა აქცენტი პროექტის ფარგლებში აღებული, ეს იყო არქიტექტურა, ბიზნესი, კონსულტაციო, საინფორმაციო ტექნოლოგიები, თუმცა ამას გარდა პროექტი მოიაზრებდა ასევე დამატებით ორი სექტორის იდენტიფიცირებას, რომელსაც ექნებოდა როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო ბაზარზე პოტენციალი კიდევ უფრო მეტად განვითარების. კვლევის შედეგად გამოიკვეთა 7-8 დარგი, რომელიც საქართველოს რეალობაში წარმოადგენს კონკურენტულად უპირატეს დარგებს. ამ დარგებში იყო ხის წარმოება და ტანსაცმლის წარმოება, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ მცირე და საშუალო კომპანიებზე ჰქონდა ფოკუსი და გვსურდა უფრო მეტად ნიშური ტიპის პროდუქციაზე აქცენტის გაკეთება, სააგენტოსთან თანამშრომლობით და იქიდან გამომდინარე, რომ ეს ორი სექტორი უკვე განვითარების იმ ეტაპზე, რომ იღებს საერთაშორისო ტიპის ღონისძიებებში მონაწილეობას, გადაწყვეტა, რომ ფოკუსირება გაკეთებულიყო სათამაშოებზე, რომელშიც უმეტესწილად მაინც ხის სათამაშოები მოიაზრება, თუმცა არ ვართ შეზღუდული ამ მხრივ და ასევე ტანსაცმლის სექტორიდან საბავშვო ტანსაცმლის ქვესექტორზე. კი ბატონო. ბატონიკა, თქვენ ხართ აწარმოე საქართველოში ექსპორტის მიმართულების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ბოლო თვეს მარტში ჰქონდა დაახლოებით 22%-იანი შემცირება ექსპორტის გასაგები მიზეზების გამო მათ შორის. წლიურ ჭრილში კი 5%-ზე მეტად არის შემცირებული ექსპორტი. რა მასტიმულირებელ, ასე ვთქვათ, ღონისძიებებზე შეუძლია აწარმოე საქართველოში ამ შემთხვევაში მუშაობა, რა შეთავაზება იქნება 2020 წელს კრიზისულ და პოსტკრიზისულ პერიოდში საექსპორტო კომპანიებისთვის?
დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. აწარმოების საქართველოში სააგენტო განიხილავს რამდენიმე ინიციატივას. Რა თქმა უნდა, ეს ჩემი ნათქვამი კერძო სექტორმა დაპირებად არ უნდა აღიქვას, თუმცა ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ იმ იდეებზე, მაგალითად, განვიხილავთ საერთაშორისო ღონისძიებებში მონაწილეობის საფასურის განახევრებას ან და საერთოდ გაუქმებას საწარმოს ზომითი კატეგორიიდან გამომდინარე. ამას როცა ვიძახებ გულისხმობ კომპანიებს, რომელიც ხვდებიან მცირე და საშუალო ბიზნესში და მცირე და საშუალო ბიზნესად განიხილებიან კომპანიები, რომლებიც ბუღალტრული აღრიცხვის და ანგარიშგების სტანდარტის მიხედვით, რომელიც საქართველოში მოქმედებს, კლასიფიცირდებიან მესამე და მეოთხე ზომით საწარმოს კატეგორიაში. ჩვენ აქტიურად განვიხილავთ ექსპორტის მენეჯერთა სასერტიფიკატო კურსის უფასოდ ჩატარებას, რომელიც ხორციელდება წამყვან ქართულ უნივერსიტეტებთან ერთად. ჩვენ ასევე განვიხილავთ საერთაშორისო სერტიფიკატების მოპოვებაში აქტიურ ჩართულობას და დონორებთან ერთად პრაქტიკულად 80%-იან ხარჯს დავფარავთ იმისათვის, რომ ქართულმა კომპანიამ მოიპოვონ საერთაშორისო სერტიფიკატები, დაანეგრონ მაღალი სტანდარტი თავიანთ საწარმოებში და რაც დამატებითი სავიზიტო ბარათი იქნება, რა თქმა უნდა, იმისათვის, რომ შეაღწიონ სხვადასხვა სტრატეგიულ საექსპორტო ბაზრებზე. ჩვენ ასევე განვიხილავთ საკომუნიკაციო არხების განვითარებას და ცნობადობის ზრდას ბრენდინგის კუთხით, მაგალითად, იმისათვის, რომ რომელიმე ბეჭდურ მედიაში ან ონლაინ პლატფორმაზე, რომელიც არის ძალიან აქტიური და მოხმარებადი, განთავსდეს ქართული კომპანიის, ქართული პროდუქტების შესახებ სტატიები. ამ შემთხვევაში ჩვენ განვიხილავთ ჩართულობას და ამ პროცესის თანადაფინანსებას. ჩვენ ასევე განვიხილავთ საერთაშორისო გამოფენების ფარგლებში მიღებული შეკვეთების სატესტო პარტიის თანადაფინანსებას, რაც ძალიან მოთხოვნადი არის პირველადი კომუნიკაციის საფუძველზე კომპანიებთან და რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის მას შემდეგ, რაც კრიზისი გადაივლის, ჩვენ ქართულ კომპანიებს დავხვდებით განახლებული Trade with Georgia's პლატფორმით, რომლის მეშვეობითაც კომპანიებს ერთ სივრცეში ექნებათ ძალიან ბევრი შესაძლებლობა, მაგალითად, დარეგისტრირდნენ საერთაშორისო გამოფენაზე, მონაწილეობა მიიღონ კონკურსში იმ სტანდარტების მიხედვით, რაც არის კომპანიების შერჩევის და თანადაფინანსების მექანიზმი, ელექტრონულად მოაწერონ ხელშეკრულებას, ონლაინ ტრეინინგები გაიარონ და მაგალითად გაიგონ სხვა ქვეყანაში კონკრეტულ პროდუქტს, რა ტარიფები და რა სატარიფო ბადეები აქვს იმისათვის, რომ შევიდეთ ჩვენ საერთაშორისო ბაზრები. ეს არის ის არასრულის ჩამონათვალი, რომელსაც ჩვენ ძალიან აქტიურად განვიხილავთ ჩვენს ბენეფიციარებთან ერთად და აწარმოების საქართველოში სააგენტოს აუცილებლად ექნება ინიციატივები, რომელიც ხელს შეუწყობს როგორც ექსპორტის განვითარებას, ასევე შიდა წარმოების განვითარებას. ბატონიკა, განხილვის პროცესში არის ეს თემები, ყველა საკითხზე მიდის მსჯელობა თუ შეირჩევა რამდენიმე თუ ყველა ეს ინსტრუმენტი იქნება შეთავაზებული, ანუ როდი შეიძლება დასრულდეს განხილვის პროცესი და იქ ქონდეს გადაწყვეტილება მიღებული და ვინ არის ჩართული გარდა აწარმოების საქართველოს და ბენეფიციარების ამ პროცესში, არის თუ ეკონომიკის სამინისტრო მაგალითად და ასე შემდეგ სხვა უწყებები. მოგეხსენებათ, აწარმოების საქართველოში სააგენტო არის განმახორციელებელი ორგანო, თვითონ პოლიტიკის შემმუშავებელი არის ეკონომიკის სამინისტრო. რა თქმა უნდა, ეკონომიკის სამინისტრო ჩართული არის და ყველა ქმედება ხორციელდება მათი კონტროლის და ზედამხედველობის ქვეშ. რაც შეეხება ზოგადად კონსულტაციებს, დონორი ორგანიზაციები, მათ შორის ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციები, ამ შემთხვევაში PRC-ც, USAID და არ მინდა ვინმე გამორჩეს, GIZ და ასე შემდეგ, ჩართული არიან კონსულტაციებში და რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, უპირველესად ჩართული არის კერძო სექტორი და ჩვენ აქტიურად ვიღებთ გადაწყვეტილებებს მათთან თანამშრომლობით. შეიძლება ყველა ერთად გამოვიდეს, იმიტომ რომ სხვადასხვა დონორს სხვადასხვა პროექტის ინტერესი ქონდეს, რამდენიმეს განვიხილავთ, როგორც გითხარით და აქედან ალბათ 3 ან 4, მათ შორის მინიმუმ საერთაშორისო გამოფენებში ხელშეწყობა სააგენტოს მხრიდან ნამდვილად იქნება განპირობებული, ანუ განახევრებული ან და გაუქმებული საფასური ჩვენი მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, იმისათვის რომ მათ მიიღონ მონაწილეობა საერთაშორისო გამოფენებში, მიიღონ შეკვეთები და შესაბამისად გაზარდონ. სერტიფიცირების ნაწილშიც 80%-იანი თანადაფინანსება ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა იქნებოდა და კარგი ინიციატივაა. მადლობა ბატონიკა ინფორმაციისთვის, მადლობა ალბათ ნირინას ჩართვისთვის. წარმატებები მინდა გისურვოთ, ჯანმრთელობა პირველ რიგში. ირინა გურული, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის დირექტორის მოადგილე და ნიკა მამუკელაშვილი, აწარმოების საქართველოს ექსპორტის დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყვნენ ჩვენთან პირდაპირ ეთერში.